Mato gcinaus katuci. Bozi bicavidni. Mato gcinausi. Oi oi. დილა მშვიდობისა ძვირფასება მოიცა. დილა მშვიდობისა ძვირფასება. ყველას დილა მშვიდობისა. აბა როგორ ხართ? როგორ ბრძანდები? დღეს ის საწერი მაგი და აქ უნდა გამოვიტანო. აი აქ, აი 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 იქ. იმიტომ რომ ეს რამეა ხამია. ესეც აღგოთ. იმიტომ რომ არ არის პრაქტიკული, აუ აქ არ არის ჩემი შტატივი. მაგიდა. მაგიდა. დილის მაგიდა. მოვიტანოთ შტატივი, მე რა თქვენ? შტატივოს. ნახეთ, ევა მოიტანა ეს. აი ეს აისოსკა, რომელსაც არიდებს. ეს არის ესეც შეჭმული. ეხლა რა ისეთი ღონისფერი. ამას ვაფშე არიდებს. უი, ხაშეთყვეთ რა გაჩვენებთ ჩემს ახალ იმას. ნაუშნიკებს აი, წამოდით გაჩვენებთ. დაიმედეთ. დავიდეთ. ამოდა. ეგ ეთახში ბნელა და არასდროს პომოცა წესია და არ მისვია. ყოველთვის საძინებელში ვის. აა, დაგაყენოთ ახლა შტატივსა, ეს წუთი. ეხა ისეთი ამინდია, აი რო გამოიდა რა. წვიმის მერე და რაღაცნაირად ძალიან მიყვარს წვიმის მერე გამოდარება მე. რაღაცა ძალიან გამიხარდა წეღან. ძალიან მომზომოთ და ჯერ არ გეტყვით. იმიტომ რომ რაღაცა დრო უნდა გავიდეს და გითხრათ. მაგრამ ანუ ეს დასაწყისი ძალიან გამიხარდა. როცა ვნახე ის რაც ვნახე. მოკლედ რაღაც პერიოდის მერე გეტყვით. ანუ წინასწარ ამინდი, იმიტომ რომ რამდენი რაღაცა ვთქვი წინასწარ, იმდენი ან არ გამოვიდა რაღაცა, ამიტომ. ამიტომ აი ასე ძვირფასები. არა, კი არ გიმალავთ, უბრალოდ წინასწარ არ ვარ. განსხვავება ძალიან დიდია. მაშინვე დამაბრალებენ ხოლმე, რომ აი ხო ამბობ რომ არაფერს არ გიმალავ. არ არის დამალო, უბრალოდ აი ჯერ იყოს რაღაცა გასაზიარებელი და უცებად გაგიზიარებთ. აი ეს გუშინ წუხელი გაჭამდა. ხო და მეთქი მეც მინდა სულ არ შეჭამ. და ნახევარს დავტოვებდი. მართლაც და ნახევარი დავუტოვებდი. გავრეცხოთ ის არ მომერე გავრეცხოთ. მაგი ხა გაჩვენებს ჩემს ნაუშნიკ ახალს. აი, ნახეთ რა საყვარლობა უბრალოდა. აი. აი, ერთი ციცქნა საყვარელია ძალიან. ძალიან გადაწინა. და აი გაჩვენებთ. არა ეს ამ ყურის. ყურზე უნდა მოირგო. აი ასე. ყურის აპარატს გარ. შეიძლება რაღაც თქმა რა. ძალიან საყვარლობა. აი ასე. აი. და ხა გავიდა და ხმაურობს. უნდა რა დაუკავშირდეს. აი ესე. ერთხელ დააკავშირებ და მერე всё თავის თუ კავშირდება. ჩასო ჩაცკაპუნდება. აი. თუ არასწორად ჩასვი, არ ჩაცკაპუნდება. აი მაგალითად ეს თუ აქ ჩასვი, არ წკაპუნებს და ეთყობა კიდეც. ეს. ძალიან საყვარლობა. ემოციონალ უნდა ხომ ეს რაღაცების მავნებლობა გაფუჭება და ეგეთი რაღაცები, მაგრამ არ მიიცემ შვანს იმიტომ. აი ამაზე გადავიხოთ ახლა ჩვენ. ეს, ოღონდ ჯერ მოდი ყავა მოვადუღოთ და ყავას რომ მოვადუღებ და ყავა რა ცოტა შეგრილებას დაიწყებს, მე მე იმას ვქნათ.
გადავიტანოთ. ესე იგი, ისეთ ხასიათს ვარ ხოლმე ყოველთვის, ანუ როცა ბავშვები მიდიან, რაღაც ნიტო ხასიათზე, ასე ვთქვა, თუმცა ჩემ თავს არ უტყდები, არ ვამბობ, რომ აი მე ცუდად ვარ დეპრესიაში ვარ, არა, არც ვიქნები გაცნობიერებულად, რა თქმა უნდა, ძნელია, როცა შენი შვილები მიდიან, მაგრამ როცა იციო კარგად არიან, როცა იციო იქ არიან, სადაც უყვართ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თავის ნებით მიდიან და ეს ყველაფერი, ანუ გაცნობიერებულად უდგები და არ არის ვაივიში საჭირო. ამას ვეუბნები ჩემ თავს ფიბატრიში. ხო, აქ თითქმის გათ. აх, კიდე კაი არ გავტეხე, როგორ მიყვარს. აი, რასაც ვფიქრობდი, ეგ იყო, რომ არ გავტეხო, ახლა თქო გუშინ ჩემ თავს აურეკე და მოგიყვებით. აა, მოგიყვებით და მოგიყვებით. ოცდაცხრამეტი წლის გახდა. მე ვხდები 33 წლის, ესე იგი ჩემზე ჩემი და არის 6 წლით დიდი. ვინც არ იცის, შეიძლება გაუკვირდეს, ხა რომ ამბობ, ესე იგი მეტი, ანუ სოფო არის ჩემი ნახევარდა და ჩვენ ურთიერთობა თითქმის ცხოვრების განმავლობაში არ ქონდა. აკეთე გამომდინარე. არის ასე. მოაძულოთ გემრიელი ალვა. ეხა მაცია დიდი, გესმის რა, ნაი ფლახა ფუხით დავდი ვარ. მაცია დიდი ისინი რა ქვია. კაცის ჩუსტები. ხა ჩვენო. და ფანტერად მაგ დიდი. გენახებთ ხა. ოკეი. რატო? იმიტომ რომ გუშინ მადა თქვა რომ ჩავედით ეზოში. ჩემ ჩუსტებს აქვს აკრული ფეხზე მიწა. იქ ამბობს რომ არისო ბოდიში და მძღნერი, მაგრამ მძღნერი არ არის, არის მიწა, ხა. აი მიწას და იმას ვასხოვებ, ეს გასუსხაზღა ფერი და კონსისტენცია. ხო და გასაწმენდია. ა მანამდე დავდივარ ფლახა ფლუხით რა. ვაფშე რა. ეს მინდა რომ მერე თქვენ გადავიღოთ ცხარე ფრთების მუკბანგი. ვიცი რომ გაგიხარდებათ. ვიცი რომ ეგეთი გემრიელობები გიყვართ. კომენტარში დამიწერა ერთმა გოგონამ, მიგეხვეწებიო ცხარე ფრთები გადაიღეო, მუკბანგიო ცხარე ფრთებისა და მეთქი რატომაც არა. გუშინაც მინდოდა, მაგრამ შაურმა გვირჩენიაო მითხრეს და ამიტომ მეთქი ოკეი, იყოს შაურმა. და მეთქი მერე მე გამოვიწერ ჩემთვის. ამიტომ იქნება ცხარე ფრთებით მოძიფასებო. სადილად გვექნება ცხარე, იცით რა მინდოდა კიდე ახლა დღეს დილას? ვაფლები როა. აი ბარამბოს ვაფლი, ჰარმონია ქვია მგონი. შოკოლადში ამოვლებული ვაფლები როა. აი ეგ მინდოდა. მაგრამ ეს არება წასვლა, რა თქმა უნდა. ანდრია აქ არ არის, აზიაში წავიდეს და ნინის რა თქმა უნდა ეს არება წასვლა. და ცხვირიდან ჩამოსვლის რატომღაც. აი ვიცი რატომ. გაცივული არ ვარ. პროსტა. პროსტა так. პროსტა так. ხედავთ რა, მას კი. თუმცა, ვყავი, მოგწევთ, იმიტომ რომ გიძნზე არის. აი, ასე. აი, აი, ასე.
ხელ ისეთი ამბავი გქონდა სიში. ევას ხო ეძინა. ევამ დაიძინათ, აი აქ რომ ჯდები, ყოველთვის ოთახში არ მცია, მაგრამ აქ რომ ჯდები, აქ მცია, რატო? იმიტომ რომ აი ამ ნაპრალებიდან უბერავს. ხო, ესე იგი ევას ხო ეძინა. ეძინა და გაიხვიცა ღამის 12 საათს. და მე დიკასაც ეძინა. ერთად ეძინათ. აი ესე გადასკვანჩულებს, მე წიგნი წავიკითხე, თუმცა შეიძლება არ გამომიქვეყნებია. ანუ ავტვირთე ვიდეო და მე უკვე ისე მეძინებოდა. ანუ ნახეთ როგორ გავაკეთე. ჯერ გადავიღე ვიდეო, სადაც თქვენ მოგიტევით, რომ ჩემი ძისთვის უნდა დამერეკა. მე ვიფიქრე, რომ შეიძლება ევამ გაიღვიძოს მეთქი, იმიტომ რომ მაგ დროს რო იძინებს, იღვიძებს ხომ ესე 11-ის კი. ამიტომ მოდი ჯერ წიგს წავიკითხავ მეთქი და წიგს რო წავიკითხავ თქო, მე გაიღვიძებს მეთქი ალბათ ამ ჩემ ხმაზე, იმიტომ რომ იქით საძინებელში წავიკითხავ. და მე სოფოს გავულეკავ მეთქი. იმიტომ რომ ყველა ვარიანტში ჩემ ლაპარაკზე გაიღვიძება თქო რა დავრიკა. მაგრამ არა, წავიკითხე წიგნი, ევას ძინავს. მე გამოვედი, მეთქი დაურეკავ სოფოს, დაურეკე სოფოს, ვისაუბრეთ 9:00 საათი. აქედან უკვე მიხვდებით, რომ დადებითი კუთხე გქონდა ჩვენ საუბარს. და იმიტომ რომ მე ვიმეს რომ ეჩუბო 9:00 საათი, გამაქვს სურვილი, ნამდვილად არ მაქვს და არც ფიქრობდო მას. ამიტომ ძალიან ტკბილად, ძალიან კარგად ვისაუბრეთ ეს 9:00 საათი. და მე კიდე არ გაიგუძა ევამ. მე გახარებული შევედი ოთახში. ის კატად ჩავიყვანე ეზოში, თავის საქმეები მოვათავებინე, ამოვიყვანე, გავემზადე, დავწექი. და დავწექი, უკვე ძილი მომერია და წიხლი მოხდება. და ხდები რა საქმე წუდადა. იკადგა. ტუალეტში წავიდა და რომ მოვიდა ევა, სადღაც ან ესეუნდა ხომ, როცა აი დილას რო გაიგულეს და არ მიყვანეო, ხომა გაგოცინა ორივეს და მერე იყო ჩემი, ესე იგი მე მეძინება ფანტასტიურად მძინავს და ერთი საათი ჯერ კიდევ ვერ დავიძინე მაგის მე, მაგრამ მერე ჩამეძინე, ოს უყურებდი ერთ საათს. ხო, მერე ესაც მე ჩამეძინა და ევა მოდის. იკა ურთავს მაშა და საწოლში, ჩემი საწოლო, ანუ მე საწოლო, ევა ხო შუაშია. მოკლედ ევა საწოლს იქ ჯდება ევა და უყურებს იმას მუთფილს და ამ დროს ჩემ თმები უჭერს და ასე აკეთებს და მაწიწკნეს და აი რომ გვიძავს თმას დაწიწკნიან. მაგას ვაი ენელა. გასწია. მაგას უბრალოდ სხვანაირად აღიქვავ რა და აი რომ გძინავს და გაწიწკენ, აი ნახევარი აიღე და არა აბა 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 ეს არა. მოიცა გავარჩი. ხო და ჩხუბობ. გადი. თმაზე ხელი არ მომკიდო. ნუ მაწიწკნით მეფს, დამაზე და დაწინება. ვეჩხუბე. ხო. ხო და აი ასე სასაცილო ის ქონდა. ღამე. და ბოლოს ევამ დაიძინა 5 საათს. ხუდი არის გულწრფელი. ხდებოდა? იყოს. აი ასე. там ева ასეთი მხიარული ღამე ქონდა სამ და დილას მოვიდა მე მაწვნე მაწონი ძე მე მძინავს ლია გადის ხომი ართმეს ევა მაწუხანდელი სმერე გაფუტულია ამიტომ არ გამოხედა ევას ძინავს ასე აქ ჩემი თმები მე ძალ დავხედა მაქი ჯანდავას ხა არ ავიღებ. დაიძახა ჩაი არ ჩამოია. მე?
მოვიდა და ზარი დაეკა. იცი რომ ბავშვი ძინავს ხოლმე. ზარი დაეკა უგონდესა? წნარად. ევა ზარი გაუღვიძია. კაი, წავიდა. შემოვარა ძაწა კრუგი. ბატონი ძე და ისო მოვიდა და ახლა უკვე ბახ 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 გარდა და თან ზარი. ეს ისო ძინავს. და რამგანია წავიდა და ისო ვიცი ის ეს მაწონის ძე? აი რა ფანჯარაზე ბრახ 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 ბრახ. იმერე თმა შემოანგრია სახი. გავბრაზდი. არ მიყვარს მე ნაკლობა. ხოდა მეთქი არ ავიღებ. არ გავხედე ვაფშე. ეგეთი საქციის გამო. ხო. ახლა რა შეხება ჩემი საუბარს? მიულოცე. მეთქი გვიან ხო არ გიყო, ათი იყო უკვე. არა უკვე გვიან ვიძინებო. ადრე საქმეს ხომ რო გვიან ძინებს ხო? ვინ? სოფო. ვინა? სოფო. ჩემიდა. ხოდა მოკლედ ვისაუბრეთ. ჩვენი აზრები ძალიან გავს ერთმანეთს. აი თავიდან ცოტა ისე იყო. თავიდან ცოტა უხერხულობა ხომ არა და მერე რო შევდივართ ხოლმე იმენა ბოლოს ვიხარ მე ისე სინქრონიზდით მე მეგონება ერთი ადამიანი ლაპარაკობს. მე ცოტა ხნის წინაც მივწერე. და მაშინ გითხარი მე კი გამომიარე თქვა აუცილებლად. ხოდა კუშინაც თვითონ არ მიხარ კუშია გამოგივლია. არ ვიცი ენდომება თუ არა რომ გაგაცნოთ. მარა ნახოთ. მარა თუ როგორ იქნება? გავი. ფიქრობ რომ ძალიან კარგი იქნება ჩვენ ერთმანეთი გვყავდეს. და შევძლოთ ეგ. მოდი დანიმ და კმაყოფილი ვიყავე. კიდე უნდა? თითანი და კმაყოფილი ვიყავე, რომ გავბედე, არ დაურეკე. გავბედე რა, კი არ ვინ შემჭამდა, მარა ხო ხტები დასაცი წახი. თითანაც პოზიტივით შემხვდა. რონ უნდა უთხრა ნინა მეძახოს ნინოს მეძახა. ხოდა სემრის ჩემს სახელი ნინოა. აკრე დამარკვის. მაგრამ ზოგადად ნინოს ჩოლებრივ არ ვიქვა აბსოლუტურად, მაგრამ მისი პირიდან რატომღაც ნინი უფრო მომეწონება. ანუ იმას არ ვარ იყოს მიგმული. აი რაცაცა. რავი, ჩაბა დაწერეთ კომენტარებში. თუ გაქვთ ეგეთი შემთხვევა. თუ ქონიათ არო ნახევარ და ნახევარ ძმა რომელთა რაც არ ხართ გაზრდილი და დიდობაში თუ მოგიცებნიათ ან მას მოუწევნი ხართ ან ერთმანეთი მოგიცებნიათ ჩვენ თავიდან რაღაცნაირად ერთ ორი მოვინდომე მე არ გამოვიდა მე სოფო მოინდომა მე ისევ არ გამოვიდა ეხა მე მოინდომე დავაპირებ რა ანუ ორმხრივია იყოს ყველაფერი ხო იცით? და აპირებ რა თუ ისიც გამო ყველა მეც გავყვები. და ეს ამნიშნავია.
უნდა წავსულიყავი და მეყიდა ის ბაფლი. დილის საუზმელა. თუ ვაფშე ახლა გამოვიძახო KFC და საუზმელა ჭამოთ. შეათან. შაურმა მგუში. მცუდი შტუკა გამიჩადე ჭამ. რაღაცნაირად მაწყინა. ნაღებინება და ის რაღაც არ მქონია, მაგრამ საჭმლის დანახვა აღარ მინდოდა საერთოდ. შეგაზეთ მეტი მომივიდა. სახლში გაკეთებული შეიძლება კიდევ ჭამო, მაგრამ ნაყიდს თვეში ერთხელ ნოჭე, იმიტომ ძალიან ცხიმიანი, ძალიან ძიმე საჭმელია. და ჩემი გაკეთებული მსუბუქია. მით უმეტეს მოხარშული კადმის ხორცი კიდე ვაფშე. ხოდა შეიძლება ახლა მე მოვიფიქრო საუზმეზე. და ალბათ ეგრე ჯობია, რომ საუზმეზე რამეს მოვიფიქრებ, რასაც ერთად შევჭამთ მე და თქვენ. და მერე ვთქვათ უკვე შუა დღისკენ გამოვიძახებ, ან წავალთ ვაფშე ვლოგს გადავიღებთ. Outlook-ს გადავიღებთ და მოვიტანთ მინდა 15 წალი ცხარეფთა. ანუ ვარის ის რა ჩემი მაქსიმუმის მაქსიმუმი, ერთხელ მქონდა ვიდეო ჭამ ცხარეფთებს და ყველაზე მეტი მაშინ შევჭამე, დაჟე ბოლო რამდენიმეც მივაწექი და ისე და მგონი 8 წალი იყო, ეგრე მახსოვს რომ 8 იყო ჩემი მაქსიმუმი და მოდა იქა გავიყოფნა. ხო და ევას უყიდი ფრიის, პატარა ფრი უყარს. საბავშვო ფრიის და всё. და დილისთვის კიდე ძავი რამე. დორშიკი შეიძლება ან ლაფშა რამე. და სოსისი ან რაღაცა ეგეთი რა ვიცი. ან ზეწებურა თუ არის აღარ მახსოვს. ან ახლავე, არ ვიცი, მაგათ გადავწყვეტ მაგას და აი ეს ზედამეცვა ხოლმე ძალიან მიყვარს, აი ისეთ პერიოდში, როცა აი მე არ თქვენი არც და მე მიმული მაგ ხოლმე ტანსაცმელი, საჭმელი, გემოები, სუნები, ემოციებთან და მაგის მიხედვით მიყვარს და არ მიყვარს და ეს ზედა ძალიან მიყვარს და ძალიან პოზიტიურ პერიოდში მეცვა ხოლმე, ხო თქვი ხო რაღაც მწყურია. გაიგებორა. იმდენი დღეს რა ოპერაცი სამის. რა ცოტა ხარშავ? მაშინ უნდა ყველას. როცა ცოტა ბევრს ხარშო, მაშინ ყოველთვის რჩება და ფუჭდება. მაკარონი მიდა სპაგეტი ძან. აი ვიცი თუ იქნება მაღაზიაში, ამბობენ მაღაზიაში დაიტასებს ყველაფერი. მიგები მე კინა ცხელის მე დავლიეს ცივი წყალი. მოგეთ შეგასება და ყველას დილა მშვიდობისა, ძალიან მიყვარხართ, მიხარია თქვენი დანახვა, ყველას გისურვებთ კარგ წარმატებულ ბედნიერ დილას, კოცნით, გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. თუ გამოვიწერ თქვენთან ერთად, გამოვიწერ თუ წავალდავიღეთ თქვენთან ერთად, წავალდავიღეთ მოგეთ მოვლენების ცენტრში აუცილებლად იქნებით. თქვენ